მომეცით ერთი, რა გიტყდათ, რა გიყვართ ეს ახალი რაღაცეები? გაფრთხილებთ. 1984 წლის შემდეგ რაც გამოვიდა, არაფერს ვენდობი. რაო? სტაილერიო? სტაილერი. სტილისტი. ხომ შეიძლება ძირძველი ქართულით ვილაპარაკოთ? პარიკმახერი. რა შვება ეს? თმის უთოა? მე მგონი ეს ესე არ მუშაობს. სიმძლავრე ქონია. 1300 ვატი. რა არის ხალხნო? არ გეშინიათ ამდენი ვატების და 5G-ების. რა არის ეს? რაღაც ფეიკ ნიუსი მაინც წაიკითხეთ. არ შეიძლება ასე ჭურში ჯდომა. კაბელი კი აქვს 3 მეტრიანი ლამის. კიდევ კარგი სიხშირეებს და Wi-Fi-ებს არ იჭერს. ხო რა? არ გაგიგიათ? გამოსხივება რომ აქვს. თავებიც მოყვება? რამდენი ცალია? 1 2 3 4. და მუშაობს 60 150 გრადუსზე. ვაიმე გაწიეთ რა. ეს მგონი ის არის. ხელოვნური ინტელექტიო თუ რაღაც. გარობოტებას რომ გვიპირებენ. ვაიმე გუშინ ჩავდიოდი პროდუქტების საყიდლად და წინასაახალწლო პერიოდში ოვერფიქრინგის სიახლის შიშში არ უნდა გადაგეზარდოს. ფიქრებს შორს ნუ გაყვები, სულ სწრაფად ზუმერში.